გადაცემას ინტერვიუთი ვაგრძელებთ, ცხადია შევეხებით ენერგეტიკის თემას, თუმცა მიმდინარე კვირა სრულად გადაფარა ტურიზმის სტიმულირების გეგმამ, რომელსაც დიდი ხანია ელის ინდუსტრია და იგი იქნა წარმოდგენილი პრემიერ-მინისტრის და ეკონომიკის მინისტრის მიერ სულ რამდენიმე დღის წინ. სოჭვის ინდუსტრია მას პოზიტიურად შეხვდა და მეტი დეტალისთვის ფულს კვირაში მოვიწვიეთ ეკონომიკის მინისტრი და მადლობა მას მოგზაურობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რეალურად მართლა მაინტერესებს ყველა ის მასტიმულირებელი ფაქტორი, რომელიც იქნება გადამწყვეტი ეკონომიკის დაგუქისთვის. თან იმავდროულად მაინტერესებს რეალურად აი ამ გეგმის შემხედვარე, რომ მეტი რესურსი რო გქონოდათ, როგორც თქვათ ეკონომიკის მინისტრს, კიდევ დამატებით რა შესთავაზებდით ტურიზმს, მაგრამ ეს კითხვა ახლა გავაერთიანე. მე ჯამში უფრო მაინტერესებს მასტიმულირებელი ფაქტორები, რადგან დასაქმებია მთელი ეკონომიკა და არა მხოლოდ ტურიზმი. მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძალიან სპეციფიურ ვითარებაში ვიმყოფებით მთელი სოფლიო და მათ შორის საქართველოს. ტრადიციული მეთოდები ეკონომიკის სტიმულირების კრიზისის პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ იყო რელევანტური, არ იყო ადეკვატური, იმიტომ რომ პირიქით ყველა ჩვენი ღონისძიება და ჩვენი ძალისხმევა მიმართული იყო იქითკენ, რომ დაგვეწია მობილობა, პირიქით შეგვეზღუდა იმისთვის, რომ დაგვეცევა ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ბაზარი ვირუსის გავრცელებისგან. სწორედ ამიტომაც ჩვენ გავყავით ჩვენი ეკონომიკური ღონისძიებები ორ ეტაპად. პირველი ეტაპი ეს არის, მე ვიტყოდი, ხანძრის ჩაქრობის ეტაპი და ეს არის აი კრიზისის დროს პირველი დახმარება, რაც ჩვენ უნდა გავუწიოთ და გავუწიეთ ბიზნესებს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი და უფრო საინტერესო არის პოსტკრიზისული ეტაპი და აი ეს ზომები, რასაც ჩვენ ეკონომიკური პოლიტიკის ფორმატში შევთავაზებთ ბიზნესს, შევთავაზებთ ეკონომიკას და ბაზარს იმისთვის, რომ ძალიან მალე ამოვიქოქოთ და ჩვენ შეგვიძლია უკვე პოსტკრიზისულ გარკვეულ ღონისძიებებზე საუბარი? ჩვენ ვმუშაობთ პოსტკრიზისულ გეგმაზე, იქნება საკმაოდ მალე უკვე განსაჯაროებული, მაგრამ რა თქმა უნდა, მე შემიძლია უკვე ძირითადი მიმართულებები გითხრათ, ალბათ საინტერესო იქნება. დავიწყებ ჯერ მაინც კრიზისულით, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის გეგმა, რომელიც გუშინ წინ ერთი კვირის წინ ხმოვანდებოდა და ხორციელდება. მთავარი ამოცანა, აი უშუალოდ კრიზისული გეგმის, რომელიც დაემთხვა ეპიდემიოლოგიური ვითარების ნორმალიზაციას და ეფექტურად მართვას, ასევე ეკონომიკის გახსნის პირველ ეტაპებს, არის მოკლებადიანი ლიკვიდობის დეფიციტის შევსება კომპანიებისთვის, ანუ საბრუნავი საშუალებების მწვავე დეფიციტი შეექმნა ახლა ბიზნესს, შეექმნა სხვადასხვა მიზეზით, რის კომპანიები ვერ იხდიან ან რთულად იხდიან ხელფასებს, ვერ ისტუმრებენ სხვადასხვა ვალდებულებას და სწორედ აქ ჩავერთეთ ჩვენ და რაც შევთავაზეთ ეს იყო იაფის სესხები, პრაქტიკულად თითქმის უფასო სესხები და ეს ჩვენი პროგრამა აწარმოეს საქართველოში სწორედ ამას აკეთებს, როდესაც სესხებს ვასუბსიდირებთ, ეს არის თანაუზრუნველყოფა და თანაგარანტირება იმისთვის, რომ ბანკებიდან სწრაფად მოიზიდონ კაპიტალი. ეს არის საგადასახადო შეღავათები, ზოგიერთი გადასახადი საერთოდ გაუქმდა, ქონების გადასახადი, მაგალითად ტურისტული ინდუსტრიისთვის, საშემოსავლო გადასახადი გადავადდა და მთელი რიგი სხვა ღონისძიება იმისთვის, რომ შევავსოთ ეს დროებითი დეფიციტი და კომპანიებმა შეინარჩუნონ სიცოცხლის უნარიანობა, არსებითად მაინც შეინარჩუნონ დასაქმებულები, რა თქმა უნდა ეს პროცენტით ეს ვერ მოხერხდება, მაგრამ იქ სადაც შესაძლებელია და მოემზადონ ისევ გახსნისთვის. აი მეორე ეტაპის უკვე ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც მიმართული იქნება პოსტკორონა პერიოდის ეკონომიკის სტიმულირებისკენ და ჩვენ ვიცით იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდის ვარაუდით 2021 წელს უკვე შეიძლება რომ პლუს 4% იქონდეს ჩვენ თლიანი შტა პროდუქტის ზრდა, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. აი აქ უკვე უნდა ძალიან ასე ვთქვათ გააზრებულად და საკმაოდ ცეთი ანალიზის შედეგად ვიმსჯელოთ თუ რა იქნება ახალი პერიოდის ჩვენი ეკონომიკური დრაივერები. ეხლა რასაკვირველია, როდესაც გლობალური ეკონომიკა შედის საკმაოდ დიდ რეცესიაში და გლობალური ვაჭრობა შენელდება, ალბათ ექსპორტიც რაღაცა პერიოდი ვერ იქნება ნომერ პირველი დრაივერი, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ექსპორტი მაღალ ნიშნულზე. ასევე ტურიზმსაც მიუხედავად იმისა, თუ რა უპრეცედენტო ზომები განვახორციელეთ და პირველები ვიქნებით, ვინც გავხსნით ჩვენ ბაზარს ტურიზმისთვის, მაგრამ არ გვაქვს ახლა ჩვენ აგზერბეტი მოლოდინები და რაღაცა დრო დაჭირდება იმისთვის, რომ ძველ ნიშნულს დაუბრუნდეს. ამიტომ ჩვენ ვარაუდობთ, მე ვარაუდობ, რომ უახლოესი პერიოდის ეკონომიკური აქტივობების ლოკომოტივად იქცევა ინვესტიციები და
აქ გამოვყოფ სახელმწიფო ინვესტიციებს, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები და ინფრასტრუქტურული პროექტები ჩვენ განვაცხადეთ კიდევაც, რომ არათუ არ შევანელებთ, არამედ გავაორმაგებთ აქ ძალისხმევას, ეს იქნება ერთ-ერთი მასტიმულირებელი, რომელიც მოთხოვნას შექმნის ბაზარზე და ასევე რაოდენ საოცარი შეიძლება არ უნდა იყოს, ეს იქნება კერძო ინვესტიციები და აი ამ კერძო ინვესტიციების მოზიდვის ახალ სტრატეგიაზე მინდა რომ თქვენთან ერთად ვისაუბრო სწორედ აქ ამ გადაცემაში. ბევრი მულტინაციონალური კორპორაცია ფიქრობს, რომ უნდა მეტი დივერსიფიკაცია გააკეთოს და თუ ტრადიციულად იგივე 25% მთელი მსოფლიო მრეწველობის თავმოყრილი იყო ჩინეთში, ეხლა უფრო აქტუალურია ესეთი ტენდენციები, როგორც ეგრეთ წოდებული China Plus One, ანუ რაც კორონამდეც იყო დაწყებული გარკვეულწილად ეს ტენდენცია, როდესაც გლობალური კორპორაციები ფიქრობდნენ, რომ დივერსიფიკაცია საჭიროა, იმიტომ რომ იყო სავაჭრო ომი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის, რაც გაურკვევლობას ქმნიდა კომპანიებისთვის და უკვე მაშინ იყო დაწყებული ეს, ასე ვთქვათ, ჩინეთიდან გასვლის და დივერსიფიკაციის გზა, მაგრამ ეხლა, როდესაც კორონას პანდემიამ გვიჩვენა, რომ 56,000 გლობალურ კორპორაციაზე მეტმა სამწუხაროდ შეწყვიტა თავის აქტივობა ასეთ დროს, იმის გამო, რომ ჩინეთში შეიქმნა ერთ ლოკალურ ადგილას პრობლემა, ეხლა ეს არის უკვე არა მხოლოდ კომერციული, არამედ უსაფრთხოების საკითხი და ჩვენ საქართველოს უნდა ვიქცეთ აი ნომერ პირველ პლატფორმად, სადაც ბიზნესები აირჩევენ გადასვლას, სადაც გადაიტანენ თავისი მიწოდების ჯაჭვის გარკვეულ ნაწილებს ამ მთლიანად წარმოებებს. და ამის დასაბუთებად ჩვენ შეგვიძლია და ჩვენი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგია სწორედ ამაზე გადაეწყო. რას წარმოადგენს ეს 400 კომპანია, რომელიც მონიშნულია, რომელიც თქვენ არჩეული გაქვთ მთავარ სამიზნედ და შესაძლებლობათ, რომ აირჩიონ საქართველოს თავისი აქტივობის ლოკაციად. ანუ რა პრინციპით არის შერჩეული, თუ ეს უბრალოდ სია არის, რომელსაც შესეულია საქართველოს მთავრობა საიმისოთ, რომ გადმოდი ჩვენთან, ჩვენ ამიტომ ვართ უკეთესები. არა, საკვირველია ეს არის ანალიზის შედეგი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ აქაც სხვებს დავასწროთ. რის მიხედვით შეიძლება რომ კომპანიამ აირჩიოს საქართველოს როგორც თავისი ალტერნატიული ბიზნეს პლატფორმა. აქ და ამას მოწმობს კვლევები, რასაც ჩვენ ვეყრდნობით, არის რამოდენიმე ძირითადი კრიტერიუმი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ეს არის საინვესტიციო გარემო. ეს არის სწორედ ის მახასიათებელი, სადაც ჩვენ კორონამდეც ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე ესეთი წაწინაურებული ქვეყანა და მე აღარ ჩამოვთვლი ყველა რეიტინგს, რა რეიტინგიდაც ჩვენ ბევრ მსოფლიოს სხვა ქვეყანას ჯობნით იმითი, რომ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გახსნილი და მიმზიდველი საინვესტიციო გარემო გვაქვს. ამას ახლა კიდევ ემატება ეფექტური პასუხი კორონავირუსის გამოწვევაზე და ეს ასევე სტატისტიკურად მოწმდება. ყველა ამ მახასიათებლით ჩვენ ვართ ერთ-ერთი მიმზიდველი საინვესტიციო გარემოს მქონე ქვეყანა და ჩვენ ამ უპირატესობას ძალიან კარგად გავყიდით და მივყიდით ამ ქვეყნებს. კიდევ რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის კომპანიები, ვინც გადაწყვეტს, რომ ჩინეთი დატოვოს და დაუშვათ გადმოვიდნენ საქართველოში. აუცილებლად შეხედავენ და გაანალიზებენ იმას, თუ როგორ მოკლდება მათი მიწოდებათა ჯაჭვი. ამ თვალსაზრისით საქართველოს გეოპოლიტიკური ლოკაცია. ის ფაქტი, რომ ჩვენ ათობით სახელმწიფოსთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და მათ შორის ევროკავშირთან. არის კიდევ ერთი ქულა ჩვენ სასარგებლოდ, იმიტომ რომ ჩინეთი არის ძალიან ბევრი სასაქონლო ჯგუფის ნომერ 1 მწარმოებელი ქვეყანა დაწყებული სმარტფონებით, რომელიც 80%-ით იწარმოებოდა ჩინეთში, კორონავირუსამდე, ანუ ტელევიზორებით 50% იწარმოებოდა ჩინეთში, დამთავრებული სათამაშოებით და ტანსაცმლით და ფეხსაცმლით, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მას არ გააჩნია თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან და ბევრ სხვა ქვეყანასთან. შესაბამისად, ჩვენ ვთავაზობთ იმ კომპანიებს, ვინც ჩვენთან გადმოიტანს თავის წარმოების ნაწილს, უბაჟო ვაჭრობის შესაძლებლობას ევროკავშირთან, განსაკუთრებით იმ სასაქონლო ჯგუფებში, სადაც მაღალი გადასახადებით იბეგრება ჩინეთში წარმოებული საქონელი ევროკავშირში. ეს კიდევ ერთი დადებითი უპირატესობა ჩვენ სასარგებლოდ.
ასევე მე მინდა მოვიყვანო როგორც უპირატესობა ჩვენ სასარგებლო ჩვენი მაკროეკონომიკური სტაბილურობა და სიძლიერე და ეს მაკროეკონომიკური სტაბილურობა აწით შენარჩუნდება და ამის კარგი დასტურია ის რომ ჩვენ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ვართ სადაც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა აი ამ კორონას პერიოდში აღადგინა თავისი პროგრამა და დონორები დაგვიდნენ გვერდში და 3 მილიარდზე მეტი ასე ვთქვათ რესურსი იქნა გამოყოფილი ჩვენი ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის. ესეც იმის მანიშნებელია რომ ჩვენ ვართ გათვლადი, კარგი მომავლის სტაბილური ქვეყანა, რომლის მაკროეკონომიკური სტაბილურობა ეყარება რეფორმებს. მაგრამ არ მინდა მარტო პლუსებზე ვისაუბრო. არის გარკვეული სისუსტეები, რომელ სისუსტეებზეც ჩვენ მუშაობთ და ჩვენი საინვესტიციო პოლიტიკა სწორედ ამ სისუსტეების გასანეიტრალებლად არის გათვლილი. მაგალითად ის, რომ ჩვენი სამუშაო ძალა არის ძალიან კონკურენტული, მაგრამ ბევრ დარგში კვალიფიკაცია ჯერ კიდევ გვაკლია. შესაბამისად, ჩვენ ვართ მზად დამატებითი სტიმულირების ბერკეტები აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში შევთავაზოთ იმ კორპორაციებს, იმ კომპანიებს, ვინც გადაწყვეტს ამ პერიოდში შემოვიდნენ საქართველოში. მაინტერესებს რამდენად აგრესიულად იგეგმება გადახედვა ინვესტიციების კუთხით პრივატიზების ნაწილის და რატომ გეკითხებით ამას? ადგილობრივ დონეზე თბილისის მერიამ და აჭარის მთავრობამ დავალებები მისცეს, თქვათ, აჭარის შემთხვევაში საკმაოდ სხვილი ნასყიდობა შედგა ბათუმში. თბილისის მერმა მისცა დავალება, რომ მოიძიეთ ახალი საპრივატიზაციო ობიექტები, გეგმოთ თუ არა თქვენს ანალოგიურს ადგილობრივი და უცხოელი ინვესტორებისთვის? რასაკვირველია, ეს გადაწყვეტილებები მუნიციპალიტეტების ლოკალურ დონეზე ეს არის ერთიანი მიდგომის ნაწილი. მე შეგახსენებთ, რომ მანამდე ვიდრე დაიწყებოდა კორონავირუსი და ეს ეპიდემია და ეს კრიზისი, ჯერ კიდევ 2019 წელს ჩვენ დავაანონსეთ კიდევაც ეს აგრესიული პრივატიზება და შეგახსენებთ 100 საპრივატიზაციო ობიექტი, 100 შეთავაზება ბიზნეს საკმაოდ ფართომასშტაბიანი კამპანია და პროექტი, რაც ჩვენ წამოვიწყეთ, რაც უკვე იყო პირველი ნაბიჯი და გადასვლა იმ აგრესიული პრივატიზაციის სტრატეგიისკენ, რადგან ჩვენ ვთქვით, რომ არც ერთი მოცდენილი აქტივი არ უნდა დაგვრჩეს, ყველაფერი უნდა ემსახურებოდეს ეკონომიკას, სამუშაო ადგილებს და დოვლათის შექმნას. სხვა ჩვენ ძალიან გაამართლა ამ პროგრამამ 100 საპრივატიზებო ობიექტიდან დაახლოებით 70 გაიყიდა, მიუხედავად იმისა, რომ სულ რამოდენიმე თვეა, რაც ეს პროგრამა ჩვენ დავიწყეთ, ეს იყო შემოდგომა 2019 წლის. ასევე საინტერესო რომ ამან ბიძგი მიცა თუნდაც წლევანდელ წელს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ეპიდემია დაიწყო, ესე იგი, თებერვალ-მარტში, ჯერ კიდევ პირველ კვარტალში ჩვენი საპრივატიზებო შედეგები იყო მზარდი. ანუ პირველ 2 თვეში, პირველ კვარტლის შედეგები რომ შევადაროთ 2019 წლის პირველი კვარტლის შედეგებს, გასამაგებული არის პრივატიზაციიდან შემოსული თანხები, იმიტომ რომ ეს ინერცია, რაც მოყვა ამ 100 ობიექტის გამოცხადებას და აგრესიული პრივატიზების მუხტს ჯერ კიდევ გრძელდებოდა. როგორც ეკონომიკის მინისტრი, რა შესთავაზებდით სექტორს მეტი რესურსის არსებობის შემთხვევაში? აქ მხოლოდ განკარგვით რესურსი არ არის საუბარი. მე მაინტერესებს მეტი რესურსი რო ყოფილიყო ინდუსტრიას, რომელიც წელიწადში ჩვენთვის გენერირებდა დაახლოებით 10 მილიარდ ლარს. ჩვენ ვთავაზობთ ჯამურად 200 მილიონ ლარს. რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ ეს და რა შესთავაზებდით მეტი რესურსის ქონის შემთხვევაში? პირველ რიგში ვიტყვი, რომ ტურიზმის ინდუსტრია წლების მანძილზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემომტანი ჩვენთან და გარდა იმისა, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და წონადი ინდუსტრია არის, რომელიც ბევრ სხვა დარგს ამუშავებს, ეს არის სოციალური თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი ინდუსტრია, სადაც 150,000 ადამიანზე მეტი არის დასაქმებული და თუ არაფორმალურ სექტორსაც ჩავთვლით, გაცილებით მეტი სავარაუდოდ. ამიტომაც ჩვენ და არ იყო ეს შემთხვევითი გადაწყვეტილება, რომ გარდა იმისა, რომ მთლიანად ეკონომიკას შევთავაზეთ ანტიკრიზისული და პოსტკრიზისულ პაკეტზე მუშაობთ, ტურიზმისთვის ცალკე განცალკევებული სპეციფიური პაკეტი შევიმუშავეთ და მე ვფიქრობ, რომ არ არის თვალ სწორი ვიმსჯელოთ იმაზე, რომ ჩვენ ტურიზმის ინდუსტრიას შევთავაზეთ 200 მილიონი ლარი. თუმცა 200 მილიონი ლარის რესურსით მერწმუნეთ მარტო ერთი ინდუსტრიისთვის ძალიან წონადი დახმარება. ჩვენ გაცილებით მეტი რამ შევთავაზეთ. ჩვენ შევთავაზეთ ამ ინდუსტრიას პერსპექტივა, ჩვენ შევთავაზეთ ამ ინდუსტრიას მთელი ჩვენი ძალისხმევა, რომ ჩვენ უკვე ერთ თვეში თვენახევარში გავხსნით ამ ინდუსტრიას და შევძლებთ, რომ დავაბრუნოთ ეს ინდუსტრია კლავინდებურად ნორმალურ რითმში და ეს მომავალი ამ ინდუსტრიის მერწმუნეთ არის გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ ერთჯერადი დახმარება, მაგრამ ეს ერთჯერადი დახმარება ძალიან წონადია, იმიტომ რომ ჩვენ
მთლიანად გაუქმეთ ქონების გადასახადი, ჩვენ პრაქტიკულად უდიდეს უმრავლესობას განთავსების ობიექტს უფინანსებთ ბანკების სესხებს, ჩვენ უფინანსებთ გარანტიის პროცენტებს ტურისტულ კომპანიებს, ჩვენ უფასო დაშვების უფლებას ვაძლევთ გიდებს მუზეუმებში, ღია ცის ქვეშ არსებულ ობიექტებში და იცით რომ ეს ობიექტები იქნება ყველაზე მეტად მოთხოვნადი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო არის და ყველაზე მოთხოვნადი ახლა გლობალური ტენდენციებიდან გამომდინარე იქნება ისეთი ტურისტული პროდუქტები, რომელიც დაკავშირებულია გაშლილ სივრცესთან, დაკავშირებულია ღია ცის ქვეშ აქტივობებთან და ჩვენ გვაქვს ეს პროდუქტები, ეს არის ეკოტურიზმი, ეს არის აგროტურიზმი, ეს არის ღვინის ტურიზმი, ეს არის სათავგადასავლო, ეს არის ჩვენი დაცული ტერიტორიები, ჩვენი ნაკრძალები და აქ ჩვენი გიდები შევლენ უფასოდ. ასევე გიდებს დასაქმებაშიც დავეხმარებით. ჩვენ ასევე საკრედიტო საგარანტიო სქემას ვთავაზობთ და ბევრ სხვა რამეს, მაგრამ უფრო წონადია, რასაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ ტურიზმს და ჩვენ ქვეყანას, ეს არის ძალიან სწრაფი გახსნა ტურისტული ინდუსტრიის და უკან დაბრუნება ისევ აი ამ ასე ვთქვათ, თვითკმარ რელსებზე, რომ კვლავ ამოქმედდეს. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეკონომიკის ამხნით დაპაუზება პირადად როგორც ეკონომისტს, რადგან ერთის რომ მესმის რომ სიცოცხლე იყო აქეთან მხარეს, მაგრამ თქვენ როგორც ეკონომისტ გესმის რომ მეორე მხარესაც სიცოცხლეა ეკონომიკის სახით. მე ვფიქრობ რომ ჩვენ შევძელით და კარგი ბალანსი დავიცავთ. თქვენ ხედავთ რომ ჩვენ და ამას ციფრები მოწმობს მართავთ ეპიდემიას, ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაჩვენებლები ამ თვალსაზრისით და ეფექტურად გაუმკლავდნენ ჩვენი მედიკოსები და არა მხოლოდ მედიკოსები, არამედ პრევენციაში ვინც იყო ჩართული, მთელი ასე ვთქვათ ჩვენი სექტორი ამ გამოწვევას, მაგრამ პარალელურად შევძელით რომ შედარებით რბილად მოქცეულიყავით ეკონომიკას. რატომ? ჩვენ გვესმის ახლა რომ ბევრი ქვეყანა იწყებს ცალკეული დარგების გახსნას. მაგრამ მნიშვნელოვანია რომ რასაც ისინი ხსნიან, ბევრი რამ ჩვენ არც დაგვიხურავს. ჩვენ მოვახერხეთ და ისევ მართეთ ეპიდემია, რომ არ შევზღუდეთ დიდად ადამიანების გასვლა სახლიდან. ეს იყო ჩვენი მოწოდება, რომელსაც პასუხისმგებლიანი ადამიანები და საზოგადოება აყვა, მაგრამ ეს არ იყო პირდაპირ აკრძალვათ, თუ არ ჩავთვლით დაუშვათ ღამის საათებში კომენდანტის საათს. ჩვენ შევძელით და არ დავხურეთ და ვამუშავეთ სხვილი საწარმოები, სისტემაში შემქმნელი საწარმოები, განსაკუთრებით სადაც იყო უწყვეტი ციკლი და მათ დახურვასთან ერთად ძალიან დიდი სოციალური პრობლემა შეიქმნება. მაგრამ არსებობდნენ მეწარმეები, რომლებმაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ვერ მიიღეს ნებართვები და ამაზე ღიად ჩიოდნენ. შეიძლება ითქვას თუ არა რომ ეს ერთგვარი უყურადღებობა ანგნევავთ, იგნორი მაინც თვით გამიზნული იყო რომ ის რაც ახლა დაიწყება ხვალიდან, ანუ 11 მაისიდან, რომ აქ ამ პერიოდამდე მოსულიყავით. მე ასე გეტყვით, რომ პირველ რიგში ჩვენ ისევ და ისევ დავიცავით კარგი ბალანსი მობილობის შემცირებასა და ბიზნესების დროებით გაჩერებასა და ესე იგი ეპიდემიის მართვას შორის. ეს იყო საკმაოდ ეფექტური გადაწყვეტილება და თქვენ ხედავთ, რომ როგორც კი ჩვენ დავრწმუნდით, რომ მართავთ ეპიდემიას და საფრთხე ასე თუ ისე მართვადია, ჩვენ აქსელერაცია მოვახერხეთ ამ გახსნის გეგმის და დაგეგმილზე უფრო სწრაფად ხსნით ბიზნესებს, ეს ერთი. მეორე, ეს დროებითი გაჩერება იყო აუცილებელი თუნდაც იმისთვის, არა მარტო იმისთვის, რომ დაგვეცვა ჩვენი მოსახლეობა ეპიდემიისგან, მაგრამ თუნდაც იმისთვის, რომ ბიზნესები მომზადებულიყვნენ პოსტ-კორონა პერიოდისთვის და ყველა უსაფრთხოების ნორმა და გაიდლაინი გაეთავისებინა და შეესრულებინათ. ძალიან მესმის ბევრი ბიზნესი ჩიოდა, დროულად შეგვამოწმეთ და გაგვიშვეთ და იცით თქვენ რა სტატისტიკა გვაქვს ჩვენ ახლა შემოწმების თვალსაზრისით 7000-ზე მეტი ობიექტი არის შემოწმებული და აქედან 1800-ზე მეტი ობიექტი ვერ პასუხობს ჯერჯერობით ამ ელემენტარულ გაიდლაინებს. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლომდე მაინც ბიზნესებს, კომპანიებს არ ქონდა გათავისებული ეს პასუხისმგებლობა და ჩვენ ეს ნაბიჯები, გახსნის ნაბიჯები უფრო ადრე და ნაჩქარევად რომ გადაგვედგო, იქნებოდა საკმაოდ დიდი რისკი. აი სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი დროულად, სიტუაციის ადეკვატურად, ბევრი ბიზნესი კლავაც ისე ვამბობ, არ დავხურეთ სხვილი საწარმოები, რომელთა დახურვაც დიდ სოციალურ პრობლემებთან იქნებოდა დაკავშირებული, არ დავხურეთ რა თქმა უნდა სასურსათო ვაჭრობა, ძალიან სწრაფად მოვახერხეთ და ონლაინ ვაჭრობა ავამოქმედეთ, რაც მესმის რომ ბევრ პრობლემასთან იყო დაკავშირებული, მაგრამ აქაც მინდა გითხრათ, რომ 1/13 გადამოწმების დროს ასევე არ იყო მზად. და არსებობს საკმაოდ პერსპექტიულ, ჩემი აზრით, შემდგარ მიმართულებაზე კითხოთ, ენერგეტიკასთან დაკავშირებით, თქვენთვის კარგად
ნაცნობ მიმართულებაზე, იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომელმაც საკმაოდ სერიოზული პრობლემა შეუქმნა მწარმოებლებს, აქ გენერაციის ობიექტებზეა საუბარი და პრობლემა, რომელიც უკავშირდება ამ ელექტროენერგიის მიწოდებას, იგულისხმება ამ შემთხვევაში მის მატერიალიზებას, უქმნის პრობლემას არა მხოლოდ მათ, არამედ უქმნის პრობლემას მთელ ბაზარს, მათ შორის მათ დამფინანსებლებს იქნებიან ეს ბანკები თუ სხვები. რატო იქნა მიღებული ამგვარი გადაწყვეტილება და შეზღუდვები და ხომ არ არის ეჭვის საფუძვლიანი, რომ ამ პერიოდში შესაძლოა მოხდეს სტიმულირება იმპორტისა და მნიშვნელობა არ აქვს, ქალბატონო ნათია, ეს იმპორტი განხორციელდება აზერბაიჯანიდან თუ რუსეთიდან. ეს ეჭვები, რა თქმა უნდა, არაფერს არ ემყარება, მიზეზი არის ძალიან მარტივი და მიზეზი ეს არის კორონავირუსი. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ეკონომიკური აქტივობა შენელდა, რაღაც პერიოდი შეჩერდა და მთლიანად წლევანდელ წელს ველოდებით ეკონომიკის 4%-ით შემცირებას, ფიზიკურ შემცირებას, ეს არ შეიძლება არ აისახოს იგივე ელექტროენერგიის ბაზარზე და ელექტროენერგიაზე მოთხოვნაზე. მარტივი რამ ხდება, როდესაც ჩვენ ველოდებოდით ზრდას, ჩვენი სიმძლავრეები ამისთვის იყო მზად და ჩვენ რასაკვირველია სულად დავაკმაყოფილებდით იმ მზარდ მოთხოვნას, რაც იყო მოსალოდნელი. ამაში გულისხმობთ, რომ გადაუხდიდით ელექტროენერგიის საფასურს, ასეა? მე იმას გულისხმობ, რომ თითოეული კილოვატ-საათი, რაც გამომუშავდებოდა, ქვეყნის შიგნით იპოვიდა თავის მომხმარებელს და რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა გადახდის უნარიანი მოთხოვნა. დღეს ჩვენ შეგვიმცირდა ეკონომიკური აქტივობა და სერიოზულად დაეცა, ყოველ შემთხვევაში წლევანდელ წელს ეს ასე იქნება, ელექტროენერგიაზე მოთხოვნა. ინდუსტრიებიდან განსაკუთრებით ინდუსტრიალური მოთხოვნა დაეცა ძალიან სერიოზულად. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებით ახლა გაზაფხულზე, როდესაც წყალუხვების პერიოდია და წყალუხვების დროს ჭარბი გამომუშავება ხდება, დგება საკითხი თუ როგორ ასე ვთქვათ, დავასაქონლოთ, როგორ დავაბინაოთ ეს ჩვენი ჭარბი ელექტროენერგია. არსებობს ამის ყველაზე კარგი გზა, ეს არის ექსპორტი და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა ექსპორტიორს ხელს უწყობთ და მოუწოდებთ, რომ გარეთ გაიტანონ ელექტროენერგია, მაგრამ საქმე რაშია, რომ ეს არ არის საქართველოს ეკონომიკური კრიზისი. ეს არის სოფლიო ეკონომიკური კრიზისი და მათ შორის იმ ბაზრების ეკონომიკური კრიზისიც, სადაც ჩვენ ტრადიციულად გაგვაქვს ელექტროენერგია, ანუ ჩვენი რეგიონის ბაზრები. იქაც შემცირდა მოთხოვნა. იქაც არ არის ძალიან მაღალი მოთხოვნა ჩვენგან გატანილ ექსპორტზე, თუმცა ჩვენ ამას ხელს უწყობთ. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ დავაბინავოთ მთლიანად ეს ჩვენი ჭარბი გამომუშავება გაზაფხულის სეზონის პერიოდში და ჩვენ მხოლოდ სეზონურ პრობლემაზე საუბრობთ, ეს არ არის სისტემური პრობლემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება რაღაცა პერიოდის განმავლობაში და ეს შეიძლება იყოს საათები, შეიძლება იყოს დღეები, მოგვიწიოს ჩვენს დისპეჩერებს შეამცირონ და შეზღუდონ გამომუშავება. რომ სხვაგვარად უბრალოდ, როდესაც არ არის საკმარისი მოთხოვნა, ელექტროენერგიის გამომუშავება და მოხმარება ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ერთი მეორეს ყოველთვის უნდა აბალანსებდეს. და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს კომუნიკაცია ჰიდროსადგურების მფლობელებთან და ვთანხმდებით მათთან, რომ თუ კი ესეთი რამ მოგვიწია და ჩვენ ვეცდებით, რომ ეს არ მოხდეს, მაგრამ თუ კი ბუნებამ მოიტანა და წვიმები არის და ჭარბი გამომუშავება იქნება ისეთი, რომელიც არ იქნება გამყარებული მოთხოვნით, ჩვენ მოგვიწევს გარკვეული შეზღუდვები, ეს არის აბსოლუტური, ასე ვთქვათ, კანონზომიერი უფლება ჩვენი ელექტროსისტემის ოპერატორის და ეს შეზღუდვები ასე შემთხვევაში ყველაზე შეიძლება თუ არა ამ კანონზომიერებაში სამართლიანად და ამას ყველა დაინახავს კანონზომიერებაში ეს არის აბსოლუტურად ვიხილოთ, რომ აი ამ ჭარბი ადგილობრივი წარმოებული ელექტროენერგიის ფონზე მაინც ხორციელდება იმპორტი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მისი წარმომავლობის და მიუხედავად. იმპორტი არ ხორციელდება ახლა და იმპორტი არ განხორციელდება ზაფხულის პერიოდში, ყოველ შემთხვევაში პირველ რიგში მწვანე შუქი ეძლევა ადგილობრივ წარმოებას, იმპორტი ჩვენი კანონმდებლობით ხორციელდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ადგილობრივი წარმოება ვერ აბალანსებს მოთხოვნას. აქედან გამომდინარე, ამ პერიოდში, ამ თვეში, შემდეგ თვეებში საჭიროება თუ არ დადგა და დეფიციტი არ შეიქმნა და დეფიციტი არ ამგონია შეიქმნას, იმპორტი მოსალოდნელი არ არის. თუმცა ახლა შეიძლება დადგეს რაღაც მომენტი ისეთი, ჩვენ ვაკვირდებით ბაზარს, როდესაც იმპორტული ელექტროენერგიის ფასი იყოს ძალიან მიმზიდველი და ჯერადობით უფრო დაბალი, ვიდრე ჩვენი გენერაციის გამომუშავება, ასე დროს ჩვენ ინდუსტრიასთან ერთად მივიღებთ გადაწყვეტილებას. მე პირადად, როგორც არა მხოლოდ ეკონომიკის მინისტრი, არამედ ენერგეტიკის მინისტრიც, ყოველთვის თანაბარი პირობების შემთხვევაში და
ოდნავ არათანაბარი პირობების შემთხვევაშიც კი მირჩევნია რომ ადგილობრივი ვამუშაოთ. ანუ ოდნავ ძვირიც რო იყოს ჩვენი ადგილობრივი გამომუშავება, ყოველთვის ჯობია რომ შენი რესურსი ადგილობრივი გამოიყენო, შენი ვალუტა არ გავიდეს ქვეყნიდან და ადგილობრივი წარმოება, ადგილობრივი გენერაცია წაახარისო. რამდენად თვლით რომ სწორად არის შერჩეული 300 ლარის პოტენციური ბენეფიციარები და არის თუ არა ეს ის ყველაზე ოპტიმალური მოდელი, რომელიც ესადაგება თუნდაც 75 მილიონ ლარს? ჩვენი ანტიკრიზისული გეგმის ერთ-ერთი ნიშანი არის მისი საყოველთაობა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ და მივახციეთ კიდევაც ამას, რომ ყველა ჯგუფი მოსახლეობის ყოფილიყო ჩვენი ყურადღების ქვეშ. საბოლოო ბენეფიციარი ამ გეგმის არის ადამიანი დასაქმებული, უმუშევარი, სოციალურად გაჭირვებული და ეხლა უკვე თვითდასაქმებულიც. თვითდასაქმებულებთან დაკავშირებით გეთანხმებით, რომ ეს არის საკმაოდ რთული პროცესი, ურთულესი და ეს სირთულე ახლავს ყველა ქვეყანაში, როდესაც საქმე მიდის ნაკლებად აღრიცხულ ადამიანებთან, ნაკლებად აღრიცხულ დასაქმებაზე. სწორედ ამიტომაც ჩვენ ძალიან მინიმალური სტანდარტი შევთავაზეთ ადამიანებს იმისთვის, რომ რამენაირად მაინც მოხდარიყო მათი იდენტიფიკაცია. საკმაოდ ლიბერალური, საკმაოდ მინიმალური სტანდარტი, რაც მათ უნდა დააკმაყოფილონ და ალბათობა იმისა, რომ დიდი ნაწილი თვითდასაქმებულების ამ სტანდარტს დააკმაყოფილებს არის საკმაოდ მაღალი. მაგრამ ალბათ ამეთანხმებით, რომ რაღაც სტანდარტი აქ ნამდვილად უნდა არსებობდეს და არ შეიძლება ჩვენ უბრალოდ ნებისმიერ ადამიანს, ვინც დააკაკუნებს ფინანსთა სამინისტროს კარებზე და იტყვის, რომ იცით რა, მე თვითდასაქმებული ვარ, დავაკმაყოფილოთ საბიუჯეტო თანხებით, რომელსაც მე და თქვენ რო ვიხდით გადასახადებს და დანარჩენი მოსახლეობა იმით ივსება. ანუ ფორმალურ სექტორში მომუშავე ადამიანები თვიდან თვემდე იხდიან გადასახადებს და იმისთვის რომ აქედან ჩვენ ვასარგებლოთ თვითდასაქმებული ადამიანები, ვინც საიდანაც სამწუხაროდ გარკვეული ნაწილი გადასახადებს პირნათლად არ იხდი და ამას არც ეს არ იქნებოდა სამართლიანი. სწორედ ამიტომ გარკვეული თუნდაც მინიმალური კრიტერიუმი უნდა დაკმაყოფილდეს. გასაგებია. ახლა გიდები, რომელიც ჩვენ ასევე გვინდა რომ მოვიცვათ ჩვენი ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმით და დავეხმაროთ მათ, თვითონვე შემოდიან წინადადებით და მათი ასოციაციები რომ მოდით ერთობლივად ავღრიცხოთ ეს კატეგორია, გარკვეული ხარისხის სტანდარტი შემოვიღოთ და აქედან გამომდინარე ეს უკვე არის წინ გადადგმული ნაბიჯი ამ სფეროს ლეგალიზაციისკენ. ანუ ეს არის პარტნიორობა სახელმწიფოსა და თვითდასაქმებულს შორის და დღესაც გამოჩნდა კვლავინდებურად რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ამ ადამიანებისთვის, რომ გარკვეული მაიდენტიფიცირებელი ნიშანი არსებობდეს მათი. აქედან გამომდინარე გარკვეული პოზიტიური შედეგი არის მოსალოდნელი, უფრო მეტი ადამიანი გადმოინაცვლებს ლეგალურ ეკონომიკაში. კარგი. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. მადლობა ინტერვიუს.